ცხელი, ოქროსფერი, ყველანაირ წლიანი, მზიანი, ყველანაირ ზაფხული გავიარეთ და ახლა დაგვრჩა ზაფხულის კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, სტოპ მოვლენა. ეს არის სწავლა, გამოცდები, აბიტურიენტები, მათი არჩევანი და დღეს სწორედ სტუმრად გადავწყვეტეთ მოგვეწვია სტუმრები, რომლებიც თავიანთ საკმაოდ პოპულარულ უმაღლეს სასწავლებელზე კიდევ ერთხელ მოგვეყვებიან. კავკასიის უნივერსიტეტი არის ჩვენთან სტუმრად და უნდა ვისაუბროთ იმ სკოლებზე, ჩვენთვის უფრო სახალხო თუ ვთქვათ ფაკულტეტებზე, რომელსაც თავაზობს აბიტურიენტებს და სამაგისტრო პროგრამის მსურველებს კავკასიის უნივერსიტეტი. ჩვენი სტუმრები კი არიან კახა შენგელია, კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტი და ვიკა ბუკია, კავკასიის უნივერსიტეტის საზოგადოებრივი ურთიერთობის მენეჯერი. სალამი, გვიხარია ჩვენთან რო ხართ სტუმრად და მოდით ახლა ვისაუბროთ იმ თქვენ ახალ შემოთავაზებებზე, რომელსაც სტუდენტებს თავაზობთ, თუმცა ვიდრე სიახლეებზე ვისაუბროთ, მაინც აი თქვენი უნივერსიტეტი ასოცირდება ასე ვთქვათ ბიზნეს სკოლასთან და CSP-ს ეძახიან ხოლმე, თუმცა CU, ანუ კავკასიის უნივერსიტეტი, ეს იმიტომ რომ პირველი იყო ზუსტად კავკასიის ბიზნესის სკოლა და ამის ბიზნესის ბაზაზე შეიქმნა შემდეგ უკვე უნივერსიტეტი. რადგან ჩამოვაგდეთ კავკასიის ბიზნეს სკოლაზე საუბარი, სამაგისტრო პროგრამებზე გვინდა ორი სიტყვით გითხრათ, რაც ყველაზე კარგია, ასე ვთქვათ, კავკასიის ბიზნეს სკოლა ვიწრო, ასე ვთქვათ, ინტერესებსაც კი აკმაყოფილებს, თუ გავითვალისწინებთ მაგალითად MBA-ს, კავკასიის ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამას, სამაგისტრო პროგრამას, უფრო გაცვლილია მაგალითად პროფესიონალ მენეჯერებზე, ვისაც აქვს გამოცდილება უკვე მენეჯერულ პოზიციაზე, მაღალ თუ საშუალო დონის მენეჯერულ პოზიციებზე მუშაობის, ინგლისურენოვანია სწავლება და სხვათაშორის ერთ-ერთი საუკეთესო პროგრამა, თუ გავითვალისწინებთ, რომ პირველ ადგილზეა საქართველოში და მეექვსე ადგილზეა აღმოსავლეთ ევროპაში. თუმცა იმისათვის, რომ ყველა არ იცის ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ვიწყოდი ამას ინგლისური და ძალიან ბევრი კარგი სტუდენტი შეიძლება იყოს და დარჩეს ამ ინგლისურიანის გარეთ. გადაწყვეტეთ, რომ ამდენ წელიწადია გვაქვს ქართული პროგრამა ასევე MBA-ის, ანუ ამ შემთხვევაში MSc-ის, სადაც ქართულად ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ყველა საგანში, იკითხება ქართულად ლექციები და აი ყველაზე მაღალ თანამედროვე დონეზე არის ეს ლექტორებიც მომზადებული და მათ შორის ეს საგანმანებსაც ამ სტუდენტებს თავაზობთ ჩვენ. მე ზამომატებდი, ეხლა დღეს ძალიან მოდაში არის, ხო, როგორ არის ეს სელაბუსი, კრედიტების სისტემა, მთელი ესა. ეს ყველაფერი დავიწყეთ ჩვენ, საიწყეს CSB-მ ჯერ კიდევ 2000 წელს და შემდეგ წავიდა და გადაიტანეს სხვა სასწავლებლებმა. ამიტომ ყოველთვის გვინდა რომ ერთი ნაბიჯი წინ იყოს ყველაფერში და ყველაფერზე და ყველაფერში და ამოცანა ის არის რომ ყველაზე მაღალი განათლების დონე მივცეთ დღეს ჩვენ სტუდენტებს. ერთს ვიტყოდი კიდე, დღეს რო კიდე ესეთ თქო გულანძღავენ განათლების სისტემას, ასე ვთქვათ, გაიდან გამოსული და ანუ არის ეს სისტემა შეახდება, ანუ დღეს არის საქართველოს უნივერსიტეტები კარგი და შემდეგ ვიტყოდი პირიქით. მე ძალიან ბევრს დავდივარ და ძალიან ბევრი უნივერსიტეტი მაქვს ნანახპირად და ვიტყოდი რომ აღმოსავლეთ ევროპაში იგივე ჩვენ მეზობლები როგორც არის ჩეხეთი, თუნდაც პოლონეთი, თუნდაც უკრაინაზე ხრაფ საქლაპარაკე რაჯეჯრობით სხვა, ანუ სლოვაკეთი, სლოვენია და შემდეგ ერთად ყველაზე კარგები ვართ და ამას ვამბობ სული პასუხებლებით. მაგასაჯობია. ასე რომ ასე ცუდები არა ვართ ქართველები და მეთქმედეს უმაღლეს განათლება მართლაც არის ჩვენთან უკვე აღმოსავლეთ ევროპის ზონაზე მაინც. სხვადასხვა ჩვენს დაუკარგიანობას, ანუ კარგები ვართ თუ ცუდები ვართ, რეიტინგებით ცხადყოფს, ანუ არსებობს, აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ინტერნეტში შეხვიდეთ, ძალიან ბევრი გამოკითხვა, ასე ვთქვათ, რომელიც ადგენს რამდენად კარგია პროგრამა, რეინჯირება სად არის, ვთქვათ, რომელ ადგილზე და ასე შემდეგ. ანუ დასაქმება ყველაზე კიდევ დიდი, ანუ 99% კიდე დასაქმების მაჩვენებელი რა, განსაკუთრებით CSB-ში, იმიტომ რომ ეს თუ არის ისა ისეთ პროცენტი ვინც მიდის უცხოეთში სასწავლებლად განჩენ აბსოლუტურად მესამე კურსი თან ის ხელა მოთხონა არის არაყავს იმდენი ბავშვი რომ მიცეთ ამ კომპანიებს მაგისტრატურის მსურველებისთვის დამაკმაყოფილებელი ასე ვთქვათ ადგილები ან თუნდაც ფაკულტეტები რომლებსაც ისინი აირჩევენ რამდენად თავისუფალი არიან ამ არჩევანში ნუ ჩვენ გვაქვს საკმაოდ ფართო არჩევანი თუნდაც CSB-ს უკვე სამი პროგრამა გორზე ვისაუბრეთ მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამა ორმაგი ხარისხის dual MBA გრენობლის დიახეს გრენობლის უნივერსიტეტთან ერთად რაც ნიშნავს იმას რომ ამ პროგრამის დასრულების შემდეგ იღებენ როგორც ქართული უნივერსიტეტის
კავკასიის უნივერსიტეტის დიპლომს, ასევე იღებენ გრენობლის უნივერსიტეტის დიპლომს და გრენობლის უნივერსიტეტი ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტია მეოთხე ადგილზე საფრანგეთში 25 სკოლა არის მეოთხე ადგილზე ევროპაში MBA-ში. ანუ ეს იგივე პროგრამა ერთდროს თუ განაცხადის საფუძველზე. განაცხადის საფუძველზე შენ გამოთქვამს სურვილს, რომ გინდა მაგალითად გრენობლის უნივერსიტეტიც აი ამ პროგრამაზე, ანუ ორმაგი ხარისხის პროგრამაზე ისწავლო, კრედიტების გარკვეულ ნაწილს გადიხარ საქართველოში და მაგალითად გარკვეულ ნაწილს გრენობლში, ლონდონში, პარიზში. ისიც თუ გინდა, თუ არ გინდა ყველაფერი აქხდება. კარგი ის არის, რომ ვისაც ვიძ დაკავებულია და უშოთ ძიმას აგერეხა, რომ მინგაუშო უმაში, ხო, და უსამაგეში. და უკვე ვალიდურია. საქართველოს და ფრანგული დიპლომია შეიძლება რომ უშოთ საბრაკების თავისუფლებას აღიარებს. თუ გინდა რა, ბატონო, ხა თუ შეძლოა თუ არის, თორე ყველას უნდა ეხა ვინი თქვი თუ არ, რომ გრენობლში წავიდეს. რომ მაგისტრატურაზე სწავლის მსურველები, ძირთად თქვა ზოგი ძირთადი ნაწილი დასაქმებულია და ასე თქვა დროის დეფიციტი საკმაოდ არის. ის რამედია საფრანგეთში და ყველაფერს აკეთებენ აქ. ანუ იქიდან ჩამოდის ყველაფერი რეალურად. ანუ მაგ დიპლომით ეხა რახან ის გრენობლისაც არის და ჩვენიც უცხოეთში დასაქმების პერსპექტივა იგივენაერია. ხა გავლადიმა რა, ანუ ფრანგული დიპლომი კავია ხელში და ევროპის დიპლომი. სამსახურთან თავსებადი რეჟიმის ეხლა ჩვენთან სპეციალურად მაგისტრატურის სტუდენტებისთვის, ანუ დღის განმავლობაში ვერც ერთ ლექციას ვერ ნახოთ, ანუ 7 საათიდან არის ლექციები. მე თვითონაც სტუდენტი ვარ და გეტყვით რა, ანუ დღის განმავლობაში ვმუშაობ და 7 საათიდან მიწევს ლექციაზე ყოფნა და ეს არის ძალიან მოსახერხებელი, იმიტომ რომ ძირითადად მაგისტრანტები უკვე მუშაობენ და აქვს გარკვეული რაღაცა მენეჯერულ პოზიციებზე, ასე რომ ეს ძალიან მოქნილია მათთვის გრაფიკი. ასე თქვა ჩვენი ტელეკომპანიის მაგალითზე შემიძლია გავიხსენო, როგორი მოქნილი თქვათ გრაფიკი გვაქვს თავთასაზრისით, იმიტომ რომ ბევრი ჩვენი ჟურნალისტიც გადის, ასე ვთქვათ, ჩვენთან. დიდი ერთი ის მინდა გადაამნიშნო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ დღეს ჩვენ გვაქვს, ანუ განსაკუთრებით ბიზნეს კონსულენტებს აქვს თითქმის მთელი სოფლიოს ყველა კონტინენტზე წასვლის შესაძლებლობა. და არა მარტო ჩვენი ფულით და მათი ფულით, ანუ ჩვენი ფულითაც კი, ანუ ჩვენი ძახილებს კი. ანუ დღეს 90 ქვეყანაში სწავლობენ ჩვენ სტუდენტები. სოფლიოს ყველა კონტინენტზე სწავლობენ. ამიტომ ეს ძალიან ხო, ძალიან მნიშვნელოვანი რადგან იცით რა, აღებული ყველა ერთად მთელი ხა მარტო ჩვენი უნივერსიტეტი და დანარჩენ უნივერსიტეტები ერთად აღებული მაინც ვერ გჯობნის ამ იმაში რა ქვია. და სპეციალისტ დუალი არ აქვს მარტო ბიზნესზე, არ მინდა რომ ყურადღება გავამახვილო. აი მაგალითად კავკასიის სამართლის სკოლა. კავკასიის სამართლის სკოლას აქვს პროგრამა, რომელიც სრულიად განსხვავებულია, მაგალითად ერთადერთი რომელიც იურიდიულ ინგლისურს გვთავაზობს, ერთადერთი რომელიც სადაც დუალია. ხო, ანუ მაგალითად სწავლობ როგორც საქართველოში 60 კრედიტს იღებ, თქო საქართველოში ასევე 60 კრედიტს სულ უნდა დააგროვა 120 კრედიტი ტალინის უნივერსიტეტში ან ზარლანდის უნივერსიტეტში და ყველაზე დიდი სიახლე რაც აქვს ახლა კავკასიის სამართლის სკოლას, ახალი პროგრამა ევროპის კერძო სამართალში, ამ პროგრამას ანალოგი არათუ საქართველოში, საერთოდ რეგიონში არ ყავს და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ნუ ვინც ისწავლის, მათ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ პრაქტიკას რო დაანებოთ, თავი ორმაგი ხარისხის დიპლომი აქვს, ევროპული და ქართული და ეს დიპლომი რა თქმა უნდა ბუნებრივია გარანტია იმისა, რომ შეგიძლია დასაქმნა როგორც საზღვარგარეთ, ასევე საქართველოში. რაც ამ პროგრამაზე მხოლოდ ინგლისურად და მხოლოდ გერმანულად არის სწავლება. ეს საბაკალავრო დიპლომი არის თუ სამაგისტრო დიპლომი? ეს არის სამაგისტრო პროგრამა და ეს არის ქართული, ანუ ქართულ შენ პირიქით. რა თქმა უნდა, ასე ვლაპარაკობ. საბაკალავრო თქვა თიკამ და პრაქტიკა წამომცდა მე. თქვენ არ წამომცდენია, იმიტომ რომ პრაქტიკას თქვენს უნივერსიტეტში ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს და მე მგონი ძალიან ძალიან სწორია პროფესიული განვითარებისთვის. დი, ახლა მაგალითად ნამდვილად, აი მედია სკოლაში იგივე, ანუ ჩვენ გვაქვს როგორც მასობრივი კომუნიკაციის მიმართულება, ისე სტრატეგიული კომუნიკაციის მიმართულება, როგორც პიარი, ასევე ჟურნალისტიკა, პრაქტიკას მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ მე მახსოვს, მე ჟურნალისტიკა დავამთავრე ერთ-ერთ უნივერსიტეტში, მაშინ არც არსებობდა კავკასიის უნივერსიტეტი და ტელევიზიაში რომ მოხდი, ელემენტარული სატელევიზიო უნარები არ მქონდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრაქტიკაზე ორიენტირებული იყოს სწავლა და ვასწავლოთ ის რაც ჭირდება, ანუ გამოყენებითი იყოს. და ამისათვის მე 3 კურსი და 4 კურსი ყოველთვის სწავლობ საღამოს. ყველა სკოლაში, ანუ ყველა ფაკულტეტზე. ბაკალავრიატიც კი და ანუ მაგისტრატურა. იმიტომ რომ აუცილებელია რომ ბავშვი ყველა ვარიანტში მე 3 კურსი და იმუშაოს ან პრაქტიკაზე წავიდეს. არასებობს პრაქტიკა ცოდნა პრაქტიკის გარეშე ამ პირიქით, ხო? ანუ ყველა ვარიანტი უნდა ეს. ჟურნალისტიკაში სადაც მეტუმეტე საერთოდ ხო? თითქმის ძალიან ცოტა ლიტერატურაც, კინოთეორიული
სწავლის თვალსაზრისით და იმდენად სწრაფად ვითარდება ეს სფერო, რომ ჩვენ დაწევა რთულია. ხო, ჩვენი სტუდიაზე, ჩვენი ტელევიზიაზე უკვე ამაზე უთისკის ბოლომდე ეტაპზე გადავედით. და კონკურენტები გახდეთ ხო? აი, ეგრე დაიწყოს თავი ერთხელ და დიდი შანსი რომ ეგრეს იყოს მომავალში, ამას ასე გამოვიცხავ. გააჩნია როგორი. ჩვენ ნოვა სტუმრას თქვენთან. სხვა უნივერსიტეტი ახსენე და უშე სხვა უნივერსიტეტში დამთავრებული საბაკალავრო შემთხვევაში, ხო? მაგისტრატურის მსურველი თუ არის კავკასიის უნივერსიტეტის. რაიმე შეზღუდო აქ თუ როგორ ერთადერთი სამართალს თუ კავკასიის უნივერსიტეტი, ანუ თუ სამართლის საბაკალავრო სამართალი არ გაქვს დამთავრებული კავკასიის უნივერსიტეტის სამართლის სკოლაში და სამართალსა და ერთერთი გარდა ამისა ჩვენ ან ყველაფერსო თავი დავანებოთ, ჩვენ გვაქვს პარტნიორი უნივერსიტეტები, ხო? ანუ სამართლის სკოლას დუალები აქვს და ჩვენ და გავითვალისწინოთ ასევე პარტნიორი უნივერსიტეტების მოთხოვნები და სპეციფიკური პროფესიიდან გამომდინარე სამართალზე ვერ გააგრძელებს სწავლას, თუმცა ძალიან დიდი მოთხოვნაა სამართალს. ვიტყოდი რა ფეგურცენაზე პრინციპში რა დაახად იმას სულ დიმაცადებ ხო ანუ ჩვენ ახლა კავკასიის უნივერსიტეტი დღეს ევროპაში ვარ პირველ ლიგაში რა და მეზოდებდი გადავიდოთ მაგალითად ლიგაში ყველაფერი ამისკენ მიდის რა ანუ ეს ხარისხი არის თავარი და თითქოს ყველა აკრედიტაცია დამთავრებული გვაქვს და აქვს ერთი მთავარი და ალბათ შეგვა შევალთ გადაგვიყვანენ ან გადავალთ. ანუ ეს ლიგის მერე კიდე რამეა თუ არა? არა, ეგ არის უმაღლესი ლიგა. ეს არის უმაღლესი 100 საუკეთესო უნივერსიტეტის ევროპაში. სხვადასხვა, მე ხაზე მინდა გითხოთ აბიტურიენტების ცეცხლების პერიოდი ახლა და ყოველ სეზონზე თუ არა ხშირად მოდა იცვლება ხოლმე პოპულარულ ფაკულტეტებზე. აი თქვენთან ამ რა ტრენდია ამ სეზონზე? აი ტურიზმზე არის განსაკუთრებით მაღალი მოთხოვნა. IT-ზე არის წესი განსაკუთრებული. IT-ს ორი სიტყვა შევწერე. IT მენეჯერი, ანუ ეს პროგრამა კავკასიის ტექნოლოგიების სკოლის სამაგისტრო პროგრამა ერთადერთია საქართველოში. სულო ანუ კონკურენტი არ აყავს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ბოლო ინფორმაციით. ხო. მაგისტრი არსად არ არის, მხოლოდ ჩვენთან არის და ძალიან ესეთი კარგი პროგრამა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გარდა იმისა, რომ ცოდნას გაძლევს, ანუ მენეჯერულ უნარებსაც გიღვივებს. და მანდაც გვაქვს ის ორმაგი პროგრამა, ძალიან ცნობილი უნივერსიტეტი არის ავსტრიაში, ზემო უნივერსიტეტი, სადაც ორივე პროგრამაზე, ან ბაკალავრსაც და მაგისტრს შეუძლია გააკეთოს ერთობლივი პროგრამა და გაიყოს ორივე დიპლომი. ქართული დაწერა როგორ მოხდა? თქვა იგივე გრენობთან, იგივე მაგა. აი, ახლა დაფრენას მუდმივად არ ხარეს. არა, მაგას აინტერესებს. 69 ქვეყანაში არ ნაყოფი დიდი ჯერჯერობით. მგონი რეკორდი აქვს. და ფაქტად ყველა უნივერსიტეტი დანახი მაქვს სოფლიოში რა ცნობილია და შეიძლება ცნობილი იყოს. ანუ ფრინავის მაგისტრატურას გაწევა. ეგრე გამოდის, ანუ ყველაზე კარგი ის იქნება რა. 70 ქვეყნის 90 უნივერსიტეტზე საუბარენ. ძალიან დიდი ციფრი. ხა მე აქ საბაკალავროზე საუბრობ, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ სამაგისტროზე, მაგრამ ჩვენთვის არის ეს ნიშნავანი პრიორიტეტი, ეს ორმაგი ხარისხები. ხო და ეგ თვითონ კონკრეტულად როგორ ხდება? ხო შეუძლებელი ახლა ნებისმიერ მარტო ძალიან ბევრი ძალიან ბევრ კონფერენციას დავდივარ უცხოეთში, იგივე სემინარებზე, იგივე ასე ვთქვათ, გასრობიტი პროექტებზე, სადაც ვესმები რა ხალხს უნივერსიტეტს. და აცნობ თქვენ საკუთარ მე როგორ აქ მომყავს, არ მე მიმდივარ იქ. ანუ გააჩნია როგორ ანუ ეს ხო ხელოვნება ლაპარაკებს. გინდა ჩააბარო კარგ უნივერსიტეტში მე თვითონ საზღვარგარეთ, პირველი ბრძოლა გარდა იმისა რომ გინდა კარგი ცოდნა მიყარი დაფინანსების მოპოვება. როგორ არის ეს სისტემა თქვენთან? ანუ კითხვა არის, ანუ და ისე რომ ჩვენთან ეგეთი 10 წელი არ მიდის რა, რომ ყველა ვაქვს საკმაოდ მძლავრი და დიდი რეიტინგი ყველა სკოლაში და ყველა სკოლის, ანუ ყველა ფაკულტეტის უნდა შეუძლია უცხოეთ შესწავლას აბსოლუტურად უფასოდ. მათ შორის ჯიბის ფულსაც კი ვაძლევთ. თუ იმ საუკეთესო სამეულში მოხვდეს ბავშვები. ამიტომ ყველა საშუალება აქვს, რაც ფული არ აქვს, ისწავლოს უფასოდ მინიმუმ 1 სემესტრი მაინც უცხოეთში. ეს უცხოეთ შეიძლება იყოს საფრანგეთის, გერმანიას და ავსტრალიას და შეიძლება იყოს იაპონიას. ანუ გააჩნია სადმო. სადაც თქვენი ფრენის დროს აუცილებლად ჩახვათ რომელიმე ფრენის დროს და მაინც უნდა დაუბრუნდე ესე ეს ხო პოპულარულ ფაკულტეტებს. პოპულარულ ფაკულტეტებს, აი ტურიზმი მახსენდება სხვათაშორის, ანუ არ ვიცი შეიძლება ტური ჩვენი ტურისტული პოტენციალიდან გამომდინარე, გარდა ამისა მაგათაც გაეროს მოსახლეობის, ანუ ტურიზმის სააგენტომ, ანუ ბოლო მონაცემებით სოფლიოში 9 ადამიანიდან 1 ადამიანი არის ამ ინდუსტრიაში დაკავებული. 235 მილიონი ადგილი არსებობს სოფლიოში ამ ინდუსტრიაში, ანუ საკმაოდ პოპულარულია და განსაკუთრებით სამაგისტრო უფრო მეტად ვიდრე საბაკალავრო, იმიტომ რომ მაინც ახალი ეს არის რაღაც ახალი ხილია, ასე ვთქვათ და ნელ-ნელა ინაცვლებენ ამ ტურიზმის სფეროში. მათ შორის ჯანდაცვის მენეჯმენტი რო არ ვახსენოთ, ერთ-ერთი პირველი სამაგისტრო პროგრამა იყო ჩვენი და ნელ-ნელა ეს ცნობიერება იცვლება ამ თემის ირგვლივ, რომ მაგალითად ჯანდაცვის მენეჯერი არ შეიძლება იყოს უბრალოდ მენეჯერი, ანუ ჯანდაცვა სპეციფიკური
სენსიტიური. არ უნდა იყოს ექიმი და არ უნდა იყოს უბრალოდ თქვა ადამიანი, რომელსაც შეიძლება კარგი კაფე რესტორანი გააკეთოს. აბსოლუტურად სხვა სპეციფიკა და საბედნიეროდ მოვიდა იქამდე დრო, რომ ადამიანებმა ინტერესი ჩენენ და ბაზარზე მოთხოვნა არის კვალიფიკაციის მქონე ჯანდაცვის მენეჯერების. დრო თვითონ გვიყენებს მოთხოვნებს და შეიძლება ასეთ თემებზე გადავედით ჰუმანიტარულ ფაკულტეტებზეც. ევროპის ცოდნობა და სოციოლოგია, ანუ ეს ერთი ყველაზე ევროპის ცოდნობა განსაკუთრებით, რაც მახარებს დიდად. რა გამოვა? ანუ ხო, ანუ ის რა არის? რატომ არის ჩვენი ადგილი ევროპაში? რა ევროკავშირის ინსტიტუტები, ევროკავშირის და საქართველოს ურთიერთობები, სამომავლო გეგმები, საკმაოდ საინტერესო ეს არის, რომელიც ერთ ვიწრო სპეციალობას, ანუ ყველგან შეიძლება მოსინჯა შენი თავი. მათ შორის სოციოლოგია, ხო. მათ შორის სოციოლოგია, რაღაც გაძლევს ცოდნას, რა ტრანსფორმაციებია, ვთქვათ, ახალ მედიას რა გავლენა ახდენს, ვთქვათ, ახალ მედია რა გავლენას ახდენს საზოგადოებაზე და ესეც ძალიან სოციოლოგიური კვლევის გარეშე არაფერი არ ხდება დღეს და ძალიან პოპულარულია ეს ასე ვთქვათ, მიმდინარეობები. და გვირჩევთ ასეთ ფაკულტეტებს, ასეთ ცოდნებს დავეუფლოთ ჩვენ დღევანდელ რეალობაში, თქვენი თანამშრომლები, განსაკუთრებით პრაქტიკაზე ვინც არიან რუსთავი ორის ცოცხა ჟურნალისტები, გადიან ჩვენთან საერთაშორისო ურთიერთობების კურს, რომელიც არის სახელმწიფო მართვის სკოლის ფარგლებში, თუმცა არის რა თქმა უნდა სამაგისტრო პროგრამაც. რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ მხოლოდ კარგი კომპანიები ზრუნავენ კვალიფიკაციის ამაღლებისთვის. აი ხა რამდენიმე ახალი ფაკულტეტი და მიმართულება ჩამოთვალეთ. აი მაშინ ბატონ კახას ვკითხავ, როგორ ხდება ამ დამატება, ვთქვათ, ამ სიახლეების? ისე თქვენი ფრენის შედეგია? ძალიან კარგი, არა მარტო, ის ძალიან კარგი კითხვა არის და კიდე გავუსვა ამას ხაზს, რომ კვლევის შემდეგ ხა ჩვენ უშვებთ წარმოებაში და იმედია მივიღოთ ამ დღეებში კონკრეტაციას, გვექნება ძალიან კარგი კინოსკოლა, კავკასიის კინოსკოლა. რომელსაც მთელი 2 წელიწადი ასე ვაკეთებთ და ბოლო-ბოლო მგონი მივალთ ბოლომდე, სულ რაღაც ორ კვირაში. და აი როცა იქნება მისი აფიშება, უცებ მოვალთ თანამდე ცავად. ანუ ეს 2 წელია მუშაობთ, ანუ ჩამოსულები იყვნენ, ჩასულები ვიყავით, დაწყებული, სად იქნება, როგორ იქნება, ვინ ასწავლის, როგორ ასწავლის, სად ასწავლის, ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს და აი ხა ვართ აკრედიტაციის პროცესში რა და ალბათ სურამდენ კვირაში ამის უფლებას მოგცემენ სახელმწიფო რა ეს. ახლა ვერ ვამბობთ რომელ კინოსკოლასთან ძალიან დიდი სიახლეა ასე. სანამ ეს იმედია ჩვენ გავიგებთ. რა თქმა უნდა, ევროპული და ამერიკული თანამემული არის ყველაფერი, მაგრამ და არ რუსულთან. ამას სასახათვამ თედა ვაფიქსირებ, მაგრამ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი კონკურენტი ალბათ იმედი მაქვს და არ მარტო საქართველოს, არამედ მთელს კავკასიაში. კონკურენცია გვინდა. აი, გაიგეთქვა არის 26 ქვეყნის სტუდენტებს, 26 ქვეყნის სტუდენტებს ავლოცხებს ჩვენთან. და არ მარტო ნიგერია, ინდოეთი, ჩინეთი. ფრანგიც, გერმანელიც, ამერიკელიც და მთელი ევროპა სწავლობს დღეს თბილისში, ხალხგაზრდა სახალხო თამბობ კავკასიის უნივერსიტეტში. და პედაგოგები, ლექტორები არიან აი სახელმწიფო მართვის სკოლაში, სხვათა შორის ძალიან ბევრი უცხოელი, უცხოეთის უნივერსიტეტიდან მოწვეული ლექტორები და საერთოდ რატო არის კარგი ეს სკოლა, მაგალითად მოქმედი და ყოფილი ელჩები გიკითხავენ და არა ვთქვათ ადამიანები, რომელსაც მხოლოდ თეორიული შეხება შეიძლება. ანუ ის ადამიანები კითხულობენ ლექციებს, ვინც მაგალითად მოლაპარაკების პროცესში იყო ჩართული სახელმწიფო მართვის სკოლაში, ასე რომ საკმაოდ ესეთი უცხოელი ლექტორები ბევრი ყოფს. როგორც სტუდენტებს ოლექტორები. დღეს ამჟამად გვაქვს ესე იგი ყავს ჩამოყალილი ლექტორები ამერიკიდან, საფრანგეთიდან, ბრიტანეთიდან, იაპონიიდან, ჩინეთიდან. რომელიც კითხულობა შესაბამის საგნებს და რა მინდათ ახლა მომანდომეც სწავლა. ეს სწორ ჩვენი მისია. აკლოსური ენა არის მაინც პრიორიტეტული. ხო, თქვა ქართული. ყველაფერი გვაქვს ქართულად, ის როგორც ინგლისურად, ანუ ადაპტირებული ქართული სწავლა. ისწავლე ქართულად და ყველაფერი რო დამთავრე უნივერსიტეტში ვერ დამთავრე თუ ინგლისურად გაკეთ არის. ეს არის ჩვენ კატეგორიული მოთხოვნა რა, ანუ უნდა იცოდე ენა ძალიან კარგად. ისე დიპლომს ვერ აიღებ. ხო, თქვენ ფრანგულში შესახებ ხსმენია, ანუ გენობულს რაც შეეხება ფრანგული, ფრანგულში შესახებ ამ კუთხით. ისეთ არის ყველაფერი. თუმცა სავალდებულო არის ორი ენა. ფრანგები ცოტა ისე არის, ფრანგული, გერმანული ან თურქული. თუ ამ სამიანიდან ერთ-ერთი კიდე არიცი? ძალიან თული ფაქტობრივად. ან ინგლისურთან ერთად. ერთი რამე და კითხოთ, რაც უფრო კარგია უნივერსიტეტი, მით უფრო ძნელია იქ მოხვედრა. სწავლა. და შემდეგ რა თქმა უნდა სწავლა და შენარჩუნება შენი პოზიციები და მით უმეტეს იმ სამ გამორჩეულ სტუდენტში მოხვედრა, რომელსაც ესეთი შანსები ეძლევა. ყველა ფაკულტეტიდან. 16 24 კაცი. 24 ბედნიერი ადამიანი. როგორი არის მოხვედრის პროცედურა? რამდენად
რთული გამოცდების წინაშე დადგებიან იგივე მაგისტრანტობის ან აკალავეთის სურვილები. ეროვნული გამოცდების შედეგად ხდებიან. უბრალოდ ჩვენთან კიდე დამატებით მოუწევთ, კი ბატონო, ჩვენთან მაგისტრანტებს აუცილებლად მოუწევთ ჩვენთან რაღაც დამატებითი გასაუბრებების გავლა დეკანთან და კომისიასთან. და ისე ჩვეულებრივად აბარებთ. ჩვეულებრივად ირჩევთ წერს იქ როგორც არის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თუმცა საკმაოდ ბევრი მოდის უცხოელი, რომელიც მოდის უკვე გამოცდების გამოცდებმა თარიღებად, ხოთ საბუთებს აგზავნიან სამინისტროში და სამინისტრო გერი გადასულებას ჩავიშვით ხოლმე ესა თუ ის ისება ფრანგი თუ ხაზუსო. ასეთ ევროპელებს მოდიან და არა აზრიდან. გააჩნია კიდე მოთხოვნებს, ანუ ზოგი, ანუ მაგალითად CSB-ზე ხო ვიცაობთ, ზოგან არის მოთხოვნა, რომ უკვე გამოცდილი მენეჯერი უნდა იყოს, ამასაც უნდა აკმაყოფილებდა. ზოგჯერ არის, რომ არ გვაქვს ეს მოთხოვნა და უფრო დამწყები პროფესიონალებისთვის არის სამაგისტრო პროგრამა. ანუ ამ ყველაფერს ვითვალისწინებთ, ბუნებრივია. და ეს დამატებითი გასაუბრები სწორედ ამისთვის არის. კი, დამატებითი გასაუბრებები არის სწორედ ამისთვის, რომ იმიტომ რომ ჯერ ინგლისურად თუ კი არის ინგლისურად სწავლა, უნდა ვიცოდეთ ხო რაღაცები. დეგი არ არის ხოლმე სხვადასხვა დონე. გიგოთ რა დონე თქოს ეს სტუდენტი ჩვენთან. ყველას ინტერესია ხო ეს ინგლისურათაც ისევენაირად ისწავლოს როგორც ქართულად ახლა მომავალისთვის და მე მგონი მაგამდე მივიდა ეს თაობა რომელიც მოდის ეგენი ყველა სწავლობენ აბსოლუტურად. ხო და არ მხოლოდ ერთენას უნდათ უფრო მეტი და აი მაგავნებ ახლა ჩვენთან ძირითადად ყველა სტუდენტმა იცის ორი ენა მინიმუმად უცხო. ინგლისური ყველა ვარიანტი იცის. მეორე ვალდებულება აქვს რომ ესწავლოს ამ ფრანგული ან გერმანული. კარგია რუსული არ შედის ამ უცხო ენაში. თურქული რუსული არ შედის უკვე დიდი ხანია ეს პოზიცია გიკავია. არ შედის რა უცხო ენაა რეალურად. თუმცა რუსული შეება შევიტანოთ და შეგვაქვს უკვე ტურიზმის სკოლაში, იმიტომ რომ სპეციფიკური მოთხოვნა არის ტურიზმისათვის. რუსული სადა. ხო, გინდები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, რაც ბიზნესს მიყვება, იმას უნდა ნოლანზე ალაპარაკი და არა რუსი. კარგი, მენეჯერებთან დაკავშირებით მინდა დამეთქვა, რომ კარგია, რომ გამოცდილ მენეჯერებს კიდე აქვთ სურვილი ისწავლონ, იმიტომ რომ როგორც წესი ყველას გონია, რომ ყველაფერი იცის, ყველაზე მაგარია და ასე შემდეგ. და ეს მითებიც იმსხვრევა, რომ არაფერი არ არის მუდმივი და ჯერთი ყველაფერი სასწრაფად იცვლება ნებისმიერ პროფესიაში. აი თქვენი პროფესიაც მაგალითად ჟურნალისტიკაში 10 წლის წინ და მათ შორის ჩემ 10 წლის წინ აბსოლუტურად სხვა სტანდარტები იყო და არ არსებობდა მაგალითად რაღაც ისეთი ტექნოლოგია. წარმატებები მისურვებთ. დიდი მადლობა ბოზანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატება ყველა სურვილს, ყველა სტუდენტს და ყველა კურსდამთავრებულს კავკასიის უნივერსიტეტისა. ამ ზავასრულად ძემენდელი გადაცემ.